და გამოშვების ბოლოს კულტურის სიახლე. ბასტი ბუბუაჭარას ბავშვები პირველად დიდ სცენაზე ბათუმის ხელოვნებისა და კულტურის ცენტრში სტუდიის აჭარის ფილიალის ბავშვებმა პირველი საჩვენებელი კონცერტი გამართეს. კონცერტში თბილისიდან ჩამოსული თანატოლებიც მონაწილეობდნენ. პატარები დღეს დედაქალაქიდან ბასტი და ბუბუც ესტუმრნენ. საყვარელ თოჯინებთან და მომღერალ სოფო ხალვაშთან ერთად საღამოს მონაწილეებმა და დამსწრეებმა საათნახევარი გაატარეს. ბასტი ბუბუს აჭარის ფილიალი გასული წლის სექტემბერში გაიხსნა. პირველი კონცერტია ჩემი და შევასრულე წვიმა წითელ ხუდა და ბაყაყი. როგორ მოგეწონა? ძალიან კარგი იყო. პირველი კონცერტი იყო და კარგი შთაბეჭდილებებია, მეც ძალიან კმაყოფილი ვარ და იმედია რომ ესე კარგად გააგრძელებს ბასტი ბუბუ მოღვაწეობას ბათუმში და მე ძალიან მიხარია, ძალიან მინდოდა რომ ბათუმს ესეთი ბავშვობა ქონოდა, ბათუმის ბავშვებს და ეს ნატვრა და სურვილი ავიხდინე.